20-25 წლის 5-13 აპრილის პერიოდში ბათუმში ჩატარდება მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური და პრესტიჟული საერთაშორისო პოკერის ტურნირი EAPT ბათუმი 2025, რომლის საპრიზო ფონდი 1 მილიონი დოლარი იქნება. ეს არის რიგით მეორე საერთაშორისო ტურნირი, რომელთა სერიასაც Eclipse პოკერ კლუბი მასპინძლობს. ეს მოვლენა არა მხოლოდ საერთაშორისო მოთამაშეებს მოიზიდავს ბათუმში, არამედ მას შეუძლია მნიშვნელოვანი გავლენა იქონიოს რეგიონის ეკონომიკური, ტურისტული და საერთაშორისო იმიჯის განვითარებაზე. ასეთი მაღალი დონის პოკერის ტურნირები უპრეცედენტოა საქართველოსთვის და ხელს შეუწყობს ათასობით მაღალშემოსავლიანი ტურისტის ჩამოსვლას რეგიონში, არა მხოლოდ ზაფხულის პიკის პერიოდში, არამედ არა სეზონზე. ტურნირები ითვალისწინებს მინიმუმ 2000 მოთამაშის და მათ თანმხლები პირების 10-15 დღიან ვიზიტს, რაც იწვევს 5000-მდე ტურისტის ვიზიტს. მათი ხარჯები სასტუმროებში, რესტორნებში და სხვა მომსახურების სფეროში მნიშვნელოვნად გააძლიერებს ადგილობრივ ეკონომიკას. EAPT ბათუმი არის არა მხოლოდ პოკერის ტურნირი, არამედ უნიკალური შესაძლებლობა რეგიონისთვის, რომ აჩვენოს თავისი პოტენციალი საერთაშორისო არენაზე მაღალი კლასის საერთაშორისო ღონისძიებების მასპინძლად. ეს მოვლენა პასუხს სცემს სამ მთავარ გამოწვევას. პირველი, როგორ შევქნათ ახალი ტურისტული ნაკადების არხები და გავზარდოთ ისინი არასეზონზე. მეორე, როგორ შევქნათ რეგიონისთვის დამატებითი სტაბილური ღირებულებები და სასარგებლო ბიზნესის პროცესების სტიმულირებით და მესამე, როგორ გავზარდოთ ქვეყნის პოპულარობა მსოფლიოს მასშტაბით. Eclipse Entertainment ჯგუფის მიერ წარმოდგენილი ინიციატივა ჩაატაროს ბათუმში ამგვარი მასშტაბის ტურნირები არის მნიშვნელოვანი ნაბიჯი ბათუმის როგორც საერთაშორისო გასართობი ტურისტული და ბიზნესის ჰაბის განვითარებისთვის.